მნიშვნელობა არ აქვს კრეაციონიზმის გჯერა თუ ევოლუციური თეორიის მომხრე ხარ. სმარტფონი მაინც ორივეს გაქვს შესაბამისად. ტექნოლოგიური სიახლეები ყოველს თანაბრად ეხება. გამარჯობა. შესაძლოა იყოს მსოფლიოში ყველაზე პატარა ჩიტი, მაგრამ წამყვანი მეცნიერების ინსპირაცია გახდა, ასე რომ ზომა ბუნებაში გაქანების მასშტაბებს არცვლის. ბუნება გულუხვად აგრძელებს პიროვნებისადმი საკუთარი ნოუ-ჰაუს გაზიარებას. არც ისე დიდი ხნის წინ ტურნისურმა კომპანია Tiwer Wing-მა ქარის რეაქტორები წარმოადგინა უჩვეულო ნიჩბებით, რომლებიც კოლიბრის ფრთების მოძრაობებს იმეორებენ. ამ უჩვეულო ქარის სისხლის გამომგონებელი ანის აუინი ცნობილი ჯერ კიდევ 2012 წელს გახდა არატრადიციული ტურბინის საფონის გამოგონებით. კოლიბრის ფრენის მანერამ ის პირველ რიგში იმიტომ იზიდა, რომ ეს ამ პატარა ფრინველებს ჰაერში დიდი ხნით ფრენის საშუალებას აძლევს. ორი ვერტიკალურ ღერძიანი ფრთები ნახშირბადის ბოჭკოებისგანაა დამზადებული. ფრთის სიგრძე 1.6 მეტრია და გაშლილ მდგომარეობაში საერთო ფართობი 3.56 კვადრატული მეტრია. ეს სამფრთიან ტურბინასთან შედარებით ძალიან კომპაქტური ზომაა. ტურბინის ნომინალური სიმძლავრე 1 კილოვატია. მუშაობისას ის ნაკლებ ხმაურს გამოსცემს. მეტად უსაფრთხოა გადამფრენი ფრინველებისთვის, აქვს უჩვეულო მოკრძალებული დიზაინი და ტურბინების მაღალი სიმჭიდროვის შექმნის საშუალებასაც იძლევა. მისი სრული ტესტირების შემდეგ კომპანია მათი მოზრდილი სახმელეთო და საზღვაო ვერსიების შექმნას აპირებს. იმის ილუზიას, რომ სპორტულ შეჯიბრებებში მხოლოდ ბენზინზე და დიზელზე მომუშავე ავტომობილები იღებენ მონაწილეობას, ჩვენს რეალობაში ძრავზე იკიდებს ელექტრომანქანა და თან სულ უფრო და უფრო მაღალი სიჩქარით. პარიზ დაკარის რალი არის საერთაშორისო ავტოსპორტში ერთ-ერთი ურთულესი გამოცდა, სადაც ტექნიკა გავარვარებულ სიცხეს და ქვიშის დიუნებს ეყრება. აქსიონა რალის ისტორიაში პირველი გუნდი გახდა, რომელმაც მოახერხა შეჯიბრს მთლიანად ელექტრონული მანქანით გამკლავებოდა. რალის ელექტროქარის შიგნით სინქრონული ძრავა, რომელიც ოთხივე საბურავს 6 სიჩქარიანი გადაცემათა კოლოფით ამოძრავებს. ენერგიის რეზერვი 6 ლითიუმ-იონურ აკუმულატორს გვთავაზობს, რომლებიც ჩარჩოს შიგნით მდებარეობს. ყველა მათგანი ხელს უწყობს სწრაფ დამუხტვას 100-ვატიან მზის ბატარეასთან ერთად, რომელიც ავტომობილის სახურავზეა განთავსებული. წარმატება უეცრად და არმოსულა. ეს აქსიონას უკვე მესამე მცდელობაა დაკარის რალი დაასრულოს. გუნდმა, რომელმაც 2015 წელს რალის დამთავრება ვერ მოახერხა, ფოკუსირება მაროკოს რალიზე მოახდინა და მომავალი შეჯიბრებებისთვის არსებულ გამოცდილებას მოუყარა თავი. მიუხედავად 57 ადგილისა 2017 წლის დაკარის რალიზე, ფაქტით, რომ ნულოვან გამონაბოლქვიანმა მანქანამ ასეთი სირთულის რეისი შეასრულა, აქსიონა ავტოსპორტის ისტორიაში შევა. ამავდროულად პრინციპში მონაწილეების 25%-მა ფინიშამდე მისვლაც კი ვერ მოახერხა. მეტი აზარტისთვის კოსმოსურმა მისიებმა სპორტული შეჯიბრების ხასიათი მიიღო და თვარეზე გაფრენა და მისი შესავალ თუ ნაკლებად საინტერესოდ გეჩვენებათ, მაშინ 20 მილიონი დოლარი გონი კარგი მოტივაციაა. 16 მონაწილიდან 5 ოფიციალურად გადავიდა Google Lunar X Prize-ის ფინალურ რაუნდში, საერთაშორისო შეჯიბრში პირველი კერძო კოსმოსური ხომალდის გაგზავნაში თვარის ზედაპირზე. აქ გამარჯვებისთვის ერთ-ერთი ფინალისტთაგან პირველი გახდება ის, ვინც თავის კოსმოსურ ხომალდს მთვარეზე 2017 წლის 31 დეკემბრამდე დააფრენს და ზედაპირის შეცავლას დაიწყებს. შეჯიბრის ფინალურ ნაწილში მონაწილეობის მისაღებად ყველა გუნდს მოუწოდეს ხელი მოეწერათ კოსმოსურ გადაფრენასთან დაკავშირებულ კონტრაქტზე 2016 წლის ბოლომდე. პირველი გუნდი, რომელმაც ამ კონტრაქტს ხელი მოაწერა, აღმოჩნდა ებრაული SpaceIL. ჯერ კიდევ 2015 წელს SpaceIL-მა დაანონსა, რომ მისი მთვარეზე დასაჯდომი მოდელი სახელწოდებით Sparrow გაგზავნილი იქნებოდა როგორც კომპანია SpaceX-ის შექმნილი ერთ-ერთი რაკეტის Falcon 9-ის მეორე ბარგი, სასარგებლო მტვირთავი. ფრენა 2017 წლის მეორე ნახევარში განხორციელდება. მეორე გუნდი, რომელმაც გაშვებისთვის საჭირო კონტრაქტი მიიღო, აღმოჩნდა კალიფორნიული მთვარის ექსპრესი, რომელმაც განაცხადა მისი ამბიციური გეგმების შესახებ, რაც დაკავშირებულია სასარგებლო წიაღისეულის მოპოვებასთან ჩვენი პლანეტის ერთადერთ თანამგზავრზე. კოსმოსური ხომალდი MX-1E მთვარეს ზევიდან გადაუფრენს ექსპერიმენტალური სარაკეტო აპარატით ელექტრონით, რომელიც შექმნა აეროკოსმოსურმა სტარტაპმა Rocket Lab-მა. უნდა აღინიშნოს, რომ თვითონ რაკეტ მზიდი ელექტრონის გაშვება ჯერ არ განხორციელებულა, მაგრამ მისი საველე გამოცდები ამ წლის დასაწყისში უნდა დაიწყოს. ამას გარდა მთვარის ექსპრესის მისიის განხორციელებას მხარს უჭერს შეერთებული შტატების მთავრობა. ახლა როცა ფინალისტების ვინაობა განსაზღვრულია, მოდით მოკლედ გავიხსენოთ, რა არის მოთხოვნილი ამ შეჯიბრში გამარჯვებისთვის. გუნდებმა უნდა განახორციელონ მთვარეზე გაშვება 2017 წლის 21 დეკემბრამდე.
პირველი გუნდი, რომელიც გაუმკლავდება მონაწილეებისადმი წაყენებულ ამოთხოვნებს, დიდ პრიზს მიიღებს $20 მილიონი ოდენობით. მეორე ადგილზე გასული მონაწილე გუნდი $5 მილიონი დაჯილდოვდება. ამასთანავე არსებობს სპეციალური ფულადი პრიზები სპეციალური ამოცანების განხორციელებისთვის, როგორებიცაა მაგალითად პირველი სადესანტო ზონის აპოლონის სტუმრობა მთვარის ზედაპირზე. ყველა გუნდმა ფაქტობრივად აიძულა საკუთარ თავს გადაებიჯებინათ შესაძლებლობების საზღვრებისთვის, რამაც ნათლად დაგვანახა, რომ ჩვენ გვაქვს დიდი რესურსი მთვარეზე კოსმოსური მისიების განსახორციელებლად. ასეთმა საქმემ შთაგონება მისცა ბევრ ადამიანს მეცნიერებაში, ტექნოლოგიაში, ინჟინერიასა და მათემატიკაში ეძებონ საკუთარი თავი, განაცხადა ჩანდრა გონსალეს მაურეზმა, Google Lunar X Prize-ის კონკურსის ხელმძღვანელმა. მეცნიერები განაგრძობენ კოსმოსის ათვისებისთვის უკეთ მომზადებას და ამჯერად კომპანია Boeing-ი გეგმავს უკეთ შემოსოს ასტრონავტები. ამერიკულმა კომპანია Boeing-მა სკაფანდრის ახალი მოდელი წარმოადგინა ასტრონავტებისთვის, რაზეც ინჟინრები და დიზაინერები მრავალი წლის განმავლობაში მუშაობდნენ. ზუსტად ეს სკაფანდრი იქნება გამოყენებული ასტრონავტების მიერ კოსმოსურ ხომალდ Starliner-ზე, რომელიც აგრეთვე Boeing-ისა და Bigelow Aerospace-ის მიერაა შექმნილი კოსმოსური სააგენტოს NASA-ს დაფინანსებით. ახალი სკაფანდრი ძალიან განსხვავდება ადრეული ნიმუშებისგან, რომელთაც ამერიკელი ასტრონავტები იყენებდნენ. მეცნიერებმა პირველად სცადეს, რომ ის მაქსიმალურად მოსახერხებელიც ყოფილიყო და ამავდროულად კომპაქტურიც. სკაფანდრი, რა თქმა უნდა, შემუშავებულია ექსკლუზიურად ხომალდში მყოფთათვის აფრენისა და დაშვების დროს, მაგრამ ის არაა შესაფერისი ღია კოსმოსში სიარულისთვის. იგი წინა მოდელებზე დაახლოებით 40%-ით მსუბუქია, რისი წყალობითაც ასტრონავტებს გაცილებით მეტი კომფორტი და გადაადგილების თავისუფლება ექნებათ. ის სპეციალური ქსოვილის ფენას შეიცავს, რომელიც ადამიანს გადახურებისგან იცავს. ხელთათმანებს ჩანართები აქვთ, რაც ასტრონავტს გაჯეტების მოხმარების შესაძლებლობას აძლევს ტევადი სენსორული ეკრანის გამოყენებით, მაგრამ არა შიშველ ხელებზე. ინტეგრირებული ფეხსაცმელები უზრუნველყოფენ ჰაერის ურთიერთქმედებას ფეხთან და მათი ძირების სპეციალური გარსის წყალობით გასხლტომას გამორიცხავს. ჩაფხუთში ჩამონტაჟებულია სრული საკომუნიკაციო სისტემა, რაც ყველა საჭირო ელექტრონულ კომპონენტს მოიცავს. პოლიკარბონატოვანი გამჭვირვალე პირისახის შუშა ასტრონავტს ყველაზე ფართო ხედვის კუთხეს აძლევს, რომლის გამოყენებაც პერიფერიული ხედვის დროსაც შესაძლებელია. შეგახსენებთ, რომ ხომალდ Starliner-ის პირველი სატესტო გარბენი საერთაშორისო კოსმოსურ სადგურამდე 2018 წლის ივნისისთვისაა დაგეგმილი. კომპანია Tesla Motors-მა როგორც ჩანს საბოლოოდ აღიდგინა რეპუტაცია, რომელიც მას შემდეგ დაკარგა, რაც 2016 წლის ავტოავარიაში ადამიანი დაიღუპა. 2016 წლის მაისში ავტოკატასტროფა მოხდა, რომელიც Tesla Model S-ს უკავშირდება, სადაც ავტოპილოტი მუშაობდა. მაშინ მძღოლი დაიღუპა. მას შემდეგ ეროვნული საგზაო საფრთხოების ადმინისტრაციამ შეერთებული შტატების გზებზე გამოძიება ჩაატარა და გამოარკვია, რომ მანქანაში ავტოპილოტი კარგად მუშაობდა და არ იყო ჩარეული ამ უბედურ შემთხვევაში. გამოქვეყნებულ ანგარიში ნათქვამი იყო, რომ ელექტრონული მუხრუჭის სისტემამ უნდა აიცილოს პირველ რიგში დაჯახებები მოძრაობისას და ამ შემთხვევაში კი აქ ვერ შეძლო სიტუაციაზე ზეგავლენის მოხდენა, როდესაც უეცრად Tesla-ს წინ სატვირთო გამოვარდა, რომელიც ტოვებდა მიმდებარე გზას. Tesla-ს ავტოპილოტის შემდეგი ვერსია შესაძლებელია მთლიანად დამოუკიდებელი გახდეს, თუ მსგავსი ინციდენტები ჩრდილს არ მიაყენებენ კომპანიის კომპეტენტურობას თავისი სისტემის განვითარებაში. მუზეუმებსა და საგამოფენო სივრცეებში თქვენ შეგიძლიათ ნახოთ სხვადასხვა სახის პრეისტორიული ხანის ძვლები. თუმცა სანამ ისინი მანდ მოხვდებოდნენ, საკმაოდ საინტერესო გზა გამოიარეს და ჩვენ გთავაზობთ ამ პროცესის ნახვის საშუალებას. დედამიწის სიღრმეში უძველესი ცოცხალი ორგანიზმების აღმოჩენილ ნაშთებს ან მათ ცხოვრების კვალს მეცნიერები ნამარხებს ან სამარხებს უწოდებენ. რა თქმა უნდა, გინახავთ სხვადასხვა მუზეუმებში გამოფენილი ძვლები ან მთლიანი ჩონჩხები იმ არსებებისა, რომელთაც ჩვენი პლანეტა მილიონობით წლის წინ იყო დასახლებული. მაგრამ იქამდე სანამ საგამოფენო სტენდებზე გადავალთ, ეს ექსპონატები დიდ გზას გადიან მიწიდან ამოთხრიდან მაგიდის სპეციალისტამდე, რომელიც ასუფთავებს და შესაბამის ფორმას აძლევს მათ. გთავაზობთ უყუროთ პატარა ვიდეოს იმის შესახებ, თუ როგორ გამოიყურება პროცესი გარედან. ეს ვიდეო გადაიღო და დაამონტაჟა თანამშრომელმა საბუნებისმეტყველო მეცნიერებათა მუზეუმისა, რომელიც მდებარეობს შეერთებული შტატების ერთ-ერთ შტატ იუტაში. ნათან ონგი დიდი ხანია დაკავებულია პრეისტორიული ორგანიზმების ნარჩენების ამოთხრით, რასაც ზედმიწევნით ასუფთავებს და აღადგენს მათ. პროცესს ხშირად საათები და დღეებიც კი მიაქვს. იმ ინსტრუმენტებს შორის, რითაც სპეციალისტს მუშაობა უწევს, ნახავთ ყველა სახეობის საჭრის, სკალპელს, ფუნჯებს, ტრადიციულ კბილის ჯაგრისებსა და ბურღსაც კი. სანახაობა, რა თქმა უნდა, შესანიშნავია.
Harvard-ის უნივერსიტეტის მეცნიერებმა რბილი და მოქნილი რობოტი შექმნეს, რომელიც გულის უკმარისობის ჯამს პირდაპირ სტიმულაციას ახდენს. ახალი ქმნილება მრავალფენიან სილიკონურ სახელოს წარმოადგენს, რომელიც მტკიცე და მომჯდარი გულს და მას ფუნქციონირებაში ეხმარება. იმის წყალობით, რომ ის სისხლთან არ ურთიერთქმედებს, თრომბები არ ყალიბდება და შესაბამისად სპეციალური პრეპარატების, სისხლის გამათხელებლების მიღებაც აღარაა საჭირო. შუაგული ფენის შიგნით მოთავსებულია ორიგინალური პნევმატური კუნთები. იმის წყალობით, რომ მათი ნაწილი გადახვეულია მკლავზე, წრიულად და სპირალური ნაწილი განთავსებულია კუთხეში, სილიკონის გულის საფარველი მათი ზემოქმედების ქვეშ ნამდვილი გულივით შეკუმშვას იწყებს. ბუნებრივია, რომ ერთეული დაკავშირებულია გარეთ სატომბი კონსტრუქციის შესაქმნელად, რომელიც სპეციალური რობოტიზირებული სისტემით კონტროლდება. ამ გამოგონების წყალობით ჩვენ შევძლებთ ჩვენი საქმე ახალ სიმაღლეზე ავიყვანოთ და დავეხმაროთ ასობით იმ პაციენტს, ვისაც გულის უკმარისობა აწუხებს. აცხადებს შემქმნელი და პორტალ ინგეიჯმენტის ხელმძღვანელი ექიმი პიგულუ. ახლა ბევრი საჭიროებს გულის გადანერგვას, შესაბამისად ჩვენი რობოტი მშვიდად უნდა დაელოდოს თავის რიგს. აგერ უკვე 4 სეზონიერად ციფრული დაიჯესტი გაჩვენებთ იმას, თუ როგორი იქნება სამყარო ხვალ და ამისთვის ჯერჯერობით ზებუნებრივი ძალები მე არ გამომიყენებია. ჩვენ ხშირად ვეყრდნობთ ისეთ უბადრუკ გიგანტებს, როგორიც არის IBM-ი და მათ პროგნოზებს გიზიარებთ. IBM-ი უკვე არაერთი წელია ჩვენს ტექნოლოგიურ მომავალზე ხმამაღალ პროგნოზებს აკეთებს. და საჭირო აღინიშნოს, რომ პროგნოზების ჭეშმარიტების პროცენტულობა ყოველთვის საგრძნობლად მაღალია ურწმუნოებთან შედარებით. ამჯერად კომპანიამ ინოვაციური ტექნოლოგიების მეთოდების და აღმოჩენების სია წარმოადგინა, რომლებიც მისი შეხედულებით ყველაზე დიდ გავლენას იქონიებენ ჩვენ მომავალ 5 წელიწადზე. პირველი. ხელოვნური ინტელექტის მეშვეობით ჩვენ ფსიქიკური ჯანმრთელობის დიაგნოსტიკა შეგვიძლია. ახლა თქვენ მრავალი რამის თქმა შეგიძლიათ ადამიანზე უბრალოდ იმაზე დაკვირვებით, თუ როგორ ლაპარაკობს. ხმაში ნაცვლად იგრძნობა დაღლილობა, აღელვება, დაბნეულობა, ყურადღების ნაკლებობა და სევდა. ადამიანებმა ევოლუციის პროცესში თავისით ისწავლეს იმ ნიშნების გაგება, რომლებიც კონკრეტულ მდგომარეობაზე მიუთითებენ, მაგრამ კომპიუტერული განვითარების ახლანდელ ბუმს სხვა ყველაფერთან ერთად შეუძლია გაგვიძღვეს ფაქტისკენ, რომ ნალაპარაკების ანალიზისას გამოყენებული ტექნოლოგია უფრო და უფრო სრულყოფილი გახდება და თუ შეიძლება ასე თქმა, უფრო აღქმისუნარიანიც კი ვიდრე ჩვენ ვართ. როგორ მოხდება ეს? მაგალითად, ფსიქოლოგიური დარღვევები და დაავადებები, როგორიცაა პარკინსონის დაავადება, შეიძლება თქვენი სმარტფონის ტიპური მობილური აპლიკაციის გამოყენებით განისაზღვროს, რომელიც მთელი ხელოვნური ინტელექტის სინქრონიზირებას ერთ ღრუბლად მოახდენს. დაავადების ადრეული ნიშნების გამოვლენის წყალობით ჩვენ უფრო მეტი დრო გვექნება მათი მკურნალობის საშუალებების გასავითარებლად. მეორე. უახლესი ტექნოლოგიებისა და ხელოვნური ინტელექტის წყალობით ადამიანებს შეეძლებათ ზემხედველობის მიღება. თვითონ ჩვენი თვალებია ბუნებისა და ბიოლოგიის გასაოცარი ქმნილებების ნათელი მაგალითი. თუმცა IBM-ის მიხედვით, პატარა, მაგრამ ძლავრი კამერისა და ხელოვნური ინტელექტის ალგორითმზე დაფუძნებული ძალიან ჩქარი სამუშაო ტანდემის წყალობით, 2022 წელს ადამიანები ფაქტობრივად შეძლებენ დაინახონ იმაზე მეტი, ვიდრე ეს ჩვენი თვალისთვისაა შესაძლებელი. ხილულ სინათლესთან ერთად ადამიანები შეძლებენ ნახონ მიკროტალღები, მილომეტროვანი დიაპაზონის ტალღები და ინფრაწითელი სპექტრის დიაპაზონით მოპოვებული გამოსახულებებიც კი. და ეს ყველაფერი საკმაოდ კომპაქტური ხელსაწყოს წყალობით, რომელიც შესაძლებელია თქვენი ჩვეულებრივი ტანსაცმლის ჯიბეშიც კი ჩატიოთ. ამ ხელსაწყოს გამოყენებით ჩვენ ძალიან ზუსტად შეგვიძლია განსაზღვროთ, მაგალითად, არის თუ არა საკვები უსაფრთხო. მსგავსი სისტემებით აღჭურული თვითმართვადი მანქანები უფრო ეფექტური იქნება, ვიდრე გასწრული ყურება ნისლისა და ძლიერი წვიმის დროს. და ეს მაგალითების მხოლოდ პატარა ნაწილია. გასაკვირად მსგავსი ხელსაწყოები უკვე ჩნდებიან. მაგალითად, ავიღოთ ენქორმა სათვალეები, რომელიც აჩვენებს გამოსახულებას არამხოლოდ შესაბამის სფერებში, არამედ ზოგადად სამყაროს სფერებში იმ ადამიანებისთვის, ვისაც დალტონიზმი ან აქრომატოფსია აქვთ. ამ უკანასკნელში სამყარო პირდაპირ შავ-თეთრ გამოსახულებაშია წარმოდგენილი. ახლა ეს ტექნოლოგიები ძალიან ძვირია და ექსპერიმენტალურია, თუმცა 2022 წლისთვის ის ნებისმიერისთვის ხელმისაწვდომი იქნება. მესამე, ლაბორატორია ჩიპზე მედიცინის რევოლუციამდე მიგვიყვანს. განვითარებისა და კომპიუტერული ტექნოლოგიების შესაძლებლობების ზრდისას მედიცინა არის ერთ-ერთი არეალი, რომელმაც ყველაზე მეტად ისარგებლა ამ პროგრესით, IBM-ის აზრით. უბრალოდ წარმოიდგინეთ, რომ თქვენ შეგიძლიათ დამოუკიდებლად სიძვირის გარეშე ზუსტი სამედიცინო დიაგნოზები დასვათ სახლში, ან გააკეთოთ დაავადების მოახლოების პროგნოზი უფრო ადრე, ვიდრე ეს ახლაა შესაძლებელი. ახალი ლაბორატორია ჩიპზე ნანოტექნოლოგიის ექიმ-დეტექტივის როლს შეასრულებს და აკვირდება ჩვენი ორგანიზმის არსებულ მდგომარეობას, ჩვენი მომავალი დაავადებების სითხეების კვალს და დაუყოვნებლივ შეგვატყობინებს, რომ დროა ექიმს ვეწვიოთ. ხსნიან IBM-ში. სხვა სიტყვებით, მომავლის მთელი ბიოქიმიური ლაბორატორია თქვენს ხელისგულზე დაეტევა. მეოთხე. ჭკვიანი სენსორები გარემოს დაბინძურებას სწრაფად აღმოაჩენენ.
ჭკვიანი მოწყობილობებისა და ხელოვნური ინტელექტის სისტემების კომბინაციას შეუძლია მოგვაწოდოს უფრო ზუსტი და დროული პროგნოზები გარემოს დაბინძურებასთან დაკავშირებულ საკითხებთან მიმართებით, თვლიან IBM-ში. როგორც ჭკვიანი ტრეკერები, რომელთაც დაავადების ადრეული ნიშნების აღმოჩენა შეუძლიათ, ჭკვიანი სენსორები, განთავსებული მაგალითად მიწაზე ან დამაგრებული მფრინავ დრონებზე, შეძლებენ განსაზღვრონ გამოსხივება და დაბინძურება რეალურ დროში ლაბორატორიაში ნიმუშებისა და მონაცემების წინასწარი ანალიზის გარეშე. ასეთი დაბინძურების ერთ-ერთი მაგალითია მეთანის დონის ზრდა ატმოსფეროში, რომელიც უხილავია შეუიარაღებელი თვალისთვის, თუმცა განხილულია როგორც გლობალური დათბობის მეორე ყველაზე დიდი მიზეზი ნახშიროჟანგის შემდეგ. როგორც უკვე არაერთხელ ითქვა, მომავლის პროგნოზირება ყოველთვის არაა კეთილშობილური მიზეზი და არც ძალიან მარტივი ამოცანა. თუმცა დღეს აღწერილი ყველა ტექნოლოგია ასე თუ ისე განვითარების პროცესია, შემქმნელთა და მეცნიერთა გუნდების მიერ მსოფლიოს მასშტაბებით. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, ჩვენ აუცილებლად მივიღებთ ამ ტექნოლოგიებს. ეს უბრალოდ დროის ამბავია. ერთ კვირაში ჩვენ ისევ შევხვდებით ერთმანეთს ისეთი სიახლეების გასაცნობად, რომელიც დღეს ფანტასტიკის სფეროს წარმოადგენს, ხოლო კი ჩვენი ყოველდღიურობა იქნება. ახლა ეს.